მოგესალმებით motherfucker friends. აცი motherfucker მოკლედ მეგობრებო, მოგესალმებით უბრალოდ. დღეს ჩვენ დავითამაშოთ Minecraft-ის part 2. და ვიცით ამ Minecraft-ის აწერია ჩუპაპი Minecraft-ი, ამას არ ვიცი ვაჟ ბატონი ანდრია რას დააწერს. ჩუპაპი Minecraft-ი. კი. მეგობრებო, პარტ ერთი თუ არ უყურეთ, მოგაკითხავთ მე და გიორგი ვიპოვეთ თქვენ ადგილს, მოგაკითხავთ და შეგიჭრავთ თქვენ ნამცხუნიებს. ბიჭო, მარტო ჩვენ კაი ვიხუმრე მეგობრებო. პერსონალში არ აიღოდ. პერსონალი აღარა. მეგობრებო, unsub please Mr Beast. რაღაცა? გთხოვთ აღარ დაასუბსკრაიბოთ Mr Beast-ი, ეგ აბოროტი გიორგისავით. რატო? ვისავი? პირიქით ბოროტი არის ანდრიასავით იმენა. ე ეხლა. გაქვს ხო ერთი? ეს არ არის. მოისმენე. მე არ ვგრძელებ. შენ შენიდან არ გაქვს მობიზენი და მაინკრაფტი? მეგობრებო, გიორგა ეხლა YouTube-ში შევიდა. Please unsub ვინიტა 5 5 5 0 0 0 7090 და გავაგრძელოთ. რაცა. მოკლედ. ეხლა ჩვენ გვქონდა კვარტალზე. მეორე ლიფტი. კაი სახლიც არ გამოდის, გიო, ცუდი ამბავია. კაი ამბავია. მეგობრებო, როგორც იცით, კაი სახლის მშენებელი არ ვარ. ქვი. მეგობრებო, წინა ეპიზოდიდან წესით მე უნდა გამაგრძელებინა ამ ვარჯბატონმა არ გამაგრძელებინა. What the what? შენ არ თამაშობ? მე არა რატო ვულა კიდე? შენ რა თამაშობ, ე? გეფიცებით ხალხო, მე არ ვთამაშობ, იყურება. თამაშობს. აბა დედა დაიფიცე. დედას ვფიცო მაშინ. დედა მოგიკვდება მაგით. არა, არა, აღარა ვფიცო არ. აი? მე კიდე დედას ვფიცო. დედალს მეთქი. ყ სულ ეგა? მეორე სართული თუ სამუშაო თაღი უნდა გააკეთოთ. ეძე მეგობრებო. გამოვშვებთ მე და გიორგა პარტებს. ხო გიო? აუ. დრო ხებ რა მე არ მათამაშებს. გათამაშებ. სახლი დარჩენილი? რა გითამაშებია. სახლი ხარ დარჩენილი? აბა როდის მე გითამაშებთ?. ეხლა თუ გამოგზავნიებ ისე ვნებით კი. და შემდეგ პარტში შენ გამგზავნე მაგის შემდეგ პარტში მე. როგორ ჩემი და მე და ჩვენ. ანდრე გაგებო და ითამაშებს არ. გიო, როგორ მოგწონს სახლი? აია. აჰა, გაგრძელე. YouTube-იდან გამოგაგდო? არა, რაღაცებს მეჩვენებს. ლომ. მეგობრებო, ეხლა ნამდვილად მე ვაგრძელებ. ოპა. ეხლა YouTube-ია, კი, შეხედე. ხო, მაგრამ რაღაცას ამბობს. ესე, ოი. ესე. გაჭრდა? ესე. ანუ ბიჭო, ნახე, ხო შევდივარ YouTube-ზე. ხო, რაღაც შესულა. ესე და ესე. რა მღერა ფანჯრებს აკეთებ, ოთხკუთხედები მინდოდა. ოთხ ოთხები და ერთი ისინი გამოტოვებული. ანუ ნახე. როგორ? აჰა. და აქ ახლა ეგ მოთხავი. გასაგებია. მე დანარჩენი კვარტალზით. ეგრე და მეორე მხარეს სულ კვარტალზი იყოს რა და მერე დანარჩენი მე მოვიგე. ესე და შուն მახირარი ვითამაშებ აბა. რომელ მხარეზე? ამ მხარეზე იყო სულ კვარტლი. ესე. ოი. ოპა, ესე. ესე. ოი, მედგმევა. ოპა, ესე. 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 ესე, ოი. ესე. ესე. აი ესე. აი ესე. ოი. ოი, მე კიდევ სადღაც მეთქვა ეს. ესე. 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 ქენი. ეს. რაც ეს კუბა გავუკეთებია, არ ქონდა ეს. ოი. ოი. აბა. ანდრო. ჰა. აი ამ მხარესაც იგივეს გავაკეთებ თუ გინდა. და იმ მხარეს არა, ესე. როგორც ისა ფანჯრებით გააკეთე. ხო, ნახე აქეთკენ ფანჯრებით და აი ისევ ფანჯრებით? კი. რაღაც უცნაურია. რატო? რა თუ უცნაურია. რამდენი წუთია ეხლა? ეხლა არის 8 წუთი. როგორ? Don't you want like I want you, baby? Don't you need you like I need you now? See, no, no, no. You gave me all the girls I love you. Up, chip, up, chip, up, chip, oh, oh, up, chip, up, chip, up, chip, ესე Kiss this, kiss this. ეხლა ესეც ამოვავსოთ. ამ დროს მე ვარ ის ჩინელი ლაივი რო უნდა დაგვედო. ო! უჩუჩუა! უჩუა! უჩუა! უჩუჩუა! კაი, კაი, კაი. რას ამბობდა მარიამ? Kiss bag. ეს ბურთი აქ უპასოთ. ოღონდ მარტო უპასო. ცოტა ხანი სახლს დავამთავრებ და. მოვჭამო. შავი არა. ოი ბატონო, დღეს არასწორად აქვს აშენებული. ბიჭო, მე ძმა არასწორად გაქვს აშენებული. მე გავაგრძელებ და მანამდე შენ ბურთი გამოვიტან რა. ცოტა ხან. ძმა არასწორად გაქვს აშენებული. რა არასწორად? ნახე ძმა, აქ მესამეც უნდა ჩაწეულიყო. აქ მესამეც კაი, გადააბი მანდ ერთი დიდი. მე მანამდე ვსრიალებ. ჭერო როგორ გინდა რომ გაგიკეთო? ვა, ცოტა ლამაზი კი გამოდის შეჩე. აუ, შემდეგ უფრო ლამაზი. ჭერი ფერში გინდა ან როგორ გინდა? ჰა? ჭერი ფერში ან როგორ გინდა რომ გავაკეთო? ჩვეულებრივ კვარტალზე. რაც არ მგონია კვარტალიც. მინდა ისა მე გავაკეთებ ბიჭო, მანამდე შენ ბურთი გამოიტან რა. აჰა, გამოტანე. მეგობრებო, არ დაგავდეთ ვიდეო, დალაიქოთ და გამოიწეროთ. კაი მშენებლები არ ვართ? დიახ. პარტ 3 გამოვა ეხლა და პარტ 4-იც იქნება. ეხლა დავასრულებთ, როცა ჭერს დავასრულებთ. ვიდეოსაც მაშინ დავასრულებთ, როდესაც ჭერსაც დავასრულებთ. მოდი ძმა, თუ გინდა დიდი ტელევიზორი დავუდგათ, შავი ბლოკებით დიდი ტელევიზორი. აუ ძმა, მომწყინდა ეხლა აშენება. ძმა, თუ გინდა მე გიშენებ. ძალიან კარგია, პირიქით მე ვერ მეთოდი. რომ წარმოგიდგენ მათ რა აშენებ და რაც ნამდვილი მშენებელი ხარ. რეალობაში? ხო, ვითომ. გავფრინდებოდი. 20, 24, 6, 24. მეგობრებო, ვინც არ იცით რონალდო რასაც ფეხი და ტყე ბურთი გვაქვს? რაც ეგ ჩარჩობს. არა ვჩარიჩო მეგობრებო, მართლა გვაქვს. ზუსტად მამადამ რო იყო რონალდოს ის ზარბაზანიან დარტყმულში. მასეთი ბურთია. კი. ზუსტად მასეთი ბურთია. იმენა ევრო 20 24-ის ბურთია. ძალიან მაგარია. ნახეთ აი. ხმაც ეგეთი არ ქონდა როცა დაარტყა რონალდომ. აი დაარტყა და ჩაეთრიშო მთლიანი ბურთი ფაუ. მამადამ რო დაასერვია, იმენა კედელი ყავს კარში რა. კი. მეგობრებო, დავასრულეთ დღეისათვის. სულ ეს იყო. მოკლედ, აქ ამებს დავდგამთ შემდეგი ვიდეოსთვის. ეგ რა გინდა? ეს ნიშნავს, რომ შემდეგ ვიდეოში ავაშენებთ. ეს იმას ნიშნავს, რომ გავეკადოთ საში რადგან გადავადებით. კი. და შემდეგ ვიდეოში აუცილებლად რა თქმა უნდა გავნაგდებთ. ეგ უკვე ჩვენმა მეგობრებმა იციან. კი. სულ ეს იყო მეგობრებო დღეისათვის.